ზუსტად 18 წლის წინ 1991 წლის 22 დეკემბერს აი აქ რუსთაველის გამზირზე პირველი ტყვია გავარდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ საქართველოში სამოქალაქო ომი დაიწყო. მას შემდეგ თითქმის 2000 წელი გავიდა და იმდროინდელი მოვლენების შედეგებს დღესაც ვიმკით. ამ ხნის განმავლობაში არაერთი მთავრობა შეიცვალა, მაგრამ მათი პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც ქვეყანაში სამოქალაქო ომი დაიწყო, დღემდე არ დამდგარა. რა მოხდა რეალურად 1991 წლის 22 დეკემბერს? რატომ დაუპირისპირდა საზოგადოების ნაწილი ქვეყნის თითქმის აბსოლუტური უმრავლესობის მიერ არჩეულ პრეზიდენტს, ზუიად გამსახურდიას და გრძნობს თუ არა თავს დამნაშავედ იმდროინდელ მოვლენებში? ყველა ამ კითხვას უზენაეს საბჭოს მაშინდელ თავმჯდომარეს, ტრადიციონალთა კავშირის ლიდერს აკაკი ასათიანს დაუსვავ. მოკლედ, მე ჟურნალისტი ვანო პავლიაშვილი და სტუდია ალგორითმი ტელეკომპანია კავკასიაზე აკაკი ასათიანის დაუმონტაჟებელ ინტერვიუს წარმოგიდგენთ. ბატონ კაკო, დეკემბერი ქართული პოლიტიკისთვის ერთგვარად საკრალური თვეა. შესაძლოა ეს ინტერვიუ, რომელსაც გავა ეთერში, იქნება 21 დეკემბერი, ანუ მეორე დღეს, ესე იგი ხვალ ომი უნდა დაიწყოს თბილისში. საუბარი ცხადია, აქედან უნდა დავიწყოთ. თქვენ გავიხსენოთ, რა მოხდა 18 წლის წინ. ნუ მე არ გახდით აქ. ვიცი რა არ იყავით და ამაზეც გითხავთ აუცილებლად. არა, ნუ ეგ ისეთი პრობლემაა ეგ. ეს იმ ადამიანების ის არის მონდომება და ისინი აღწელებდნენ, ვინც რაღაც სხვა დაინტერესებით იყვნენ თორე. თქვენთან დაკავშირებით ამას ხო? ჩვენც ხოლმე არ ვიყავ, ზუიად ის განკარგულებით არ ვიყავ, გამამწესა და სასვენებლად კობულეთში. რატომ გაგამწესეთ? აი ეს კითხვა არის. არა, ნუ სტენოგარდია მქონდა დიდი ხო რამე პრობლემა, კი არ ქონია ერთი 4 თვე, მქონდა ეს პარლამენტ დაძაბული მუშაობა იყოს, ის ერთი წელი საერთოდ кошмарული იყო. ჩვენ ზუიადს და მე იმ წლების განმავლობაში 2-3 დღე შეიძლება ქონოდა, რომ აი თავიდან ბოლომდე დასვენებული და მეტობა გადავიღალე და გავსინჯეს მე იმაში ვიყავი საავტოფოში ჯაფიძესთან. მოვიდა თვითონაც წონებული და ნუ გინდა თუ არა, ნუ დაისვენა, მე მირჩევნია შენ დასვენებული იყო ფორმაში. ეს თქვენ უკვე გადამდგარი ხართ ოქტომბერში დატოვეთ? არა, არა, გადამდგარი არა ვარ მე, დაავტოვე მას. არა, გადამდგარი არასოდეს არ გადამდგარ ვარ. თუმცა ეს ინფორმაცია არსებობს თითქოს ოქტომბერში გადადექით უზენაეს საბჭოს ამბავში. მან არინდობა, მე უთხარი რომ დაუწერე კიდე სხვათაშორის იქ ისეთი ამბავი იყო, რომ გამოღრღნეს გასვიადი, რომ აი ასეთი ამბავი ხო. იქ როგორ არის, ის ზოგი დავალებით იყო, რომ მოეშალოთ შიგნით, აკეთებდა ამას ზოგი სიბრიყვით, ელემენტარული ზოგი, არ ვიცით საერთოდ, ვერ ამიხსნია ხოლმე ზოგიერთი ადამიანის მოქმედება და მე ვთქვი, თქვენი თხოვნით ავარ აქ ამ თანამდებობაზე, ჩვენ არასოდეს არ გქონია და არც სურვილი არ გქონია თან. ანუ თქვენზე ენები მიქონდათ გამსახურდიასთან ამას გულისხმობ? ეს კაცო ენები არ ქვია იმას. აბა რა რა. ხო რა, ნუ აი. არა, ხო და რას ეუბნებოდნენ და ბინის რო? არა, ეხლა არის სიხისტის ძრო, სიმკაცრის ძრო და ეს კიდე ნუ აი ეს რბილად, ნუ მაგალითად ბრალდება იყო, რომ წარმოვიდნენ პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ, რომ ოპოზიცია სიტყვას აძლევს. ხო, წარმოგიდგენია ეგეთი ბრალდება პარლამენტის თავმჯდომარემ? სიტყვა არ მიცეს დეპუტატს, ხო? და გამსახურდიაც გთხოვდათ, რომ არ ისეთო? არა, გამსახურდია არ თხოვდა რა, ხო, ესე არისო ეგ ამბავი. ზვიადი სამწუხაროდ ვერ მოერია ამ რაღაცამ და ვერც მე გამოუცდელი ვიყავი დერიგების თვალსაზრისით და რაღაცა მომენტში აღმოჩნდა ტყვეობაში, ალყაში ისეთი ხალხის, რომელიც აბსოლუტურად დამახინჯებული ინფორმაციას აწვდიდა მას. არამედ ჩემზე კი არა, ჩემი პრობლემა არ იყო. და ეს ხალხი ვინ იყო ბატონ კაკო? ნუ ეს იყო აი სხვა შორის ის დეპუტატები უზენაეს საბჭოსი ძირითადად, ვინც არსაიდან მოვიდნენ რა. აბა როგორ აღმოჩნდნენ გვანი მაგიდის სიაში? ჩაიწერეს სიაში, ჩაწერეს გარკვეული რეკომენდაცია, ვიღაცას ვიღაცამ გაუწია რეკომენდაცია. სია რო ნახოთ ჩვენი პირველი რამდენიმე ათეული არის, სადაც 50-მდე ისეთი ადამიანები, მე ერთი თორულა არის ისეთი, რომელსაც აი ის უნდა ზვიადის მეც, ან და ვთქვათ აი ეს წამყვანი წრე ხო ჯგუფი გვალი მაგიდის და ნუ იყო მე ხო ზოგი აი ხსმენოდა, რომ ეს კაცი წესიერი კაცია, რაღაცა ზოგი ინტელექტუალია, ზოგი პატრიოტია და ასეც იყო, მაგრამ ადამიანებს მაშინ არ ველოდი ამას, აღმოჩნდა რომ ახალ ვითარებაში, სრულიად ახალ ვითარებაში
იქცევიან აი გამოუცნობად რა. აი კაც რო ვიცნობდი რაღაც დაბლაგებულ ადამიანად, იქ რაღაცა ემართებოდათ, არ ვიცი. ა ეს რბილად ნათქვამი ხო არ არის, რაღაცა ემართებოდათ. მოდი ეს თემა ამოვწროთ, ამით ამას შეხეთ. იქნებ ეს ადამიანები თავიდანვე იყვნენ რაღაც დავალებით. გამსახურდიას უყვარდა ხო იარლიყების მიკერება და აი აგენტები და სუკის აგენტები. დავალებით ვიცი ხმენ ვიცოდით ისინი. ვინ იყვნენ ესენი? ეს ხო ჩვენს ხო უნდა გავიგოთ. არა, ჩვენი პრობლემა ხო ეს არის. ეს საბუთები 26 კაცზე იყო უზენაის საბჭოში. დიახ, თავრობაში და გააკეთა სხვა შორის ირაკლი ელასანიას მამამ. მოგესალმებათ, უშიშროების პოლკოვნიკი იყო. და ზვიათი. სია ხო ამ აგენტები? ჩამოიტანეს, დიახ, ხარკივიდან. მაშინ ჯდებოდა ორი ბოთლი კონიაკი, სამბორი, არეული დრო იყო მოგესალმებათ და ზვიათმა დაავალა ერთ კაცს. იმან დაავალა ამ ელასანიას და მამიას და მან ითავა ეს საქმე და ჩამოიტანა ჩვენს კონდა. ანუ 26 კაცი იყო უზენაეს საბჭოში. ის ხარ გადავიღებდი რა, რომ ნახეს იმართლა გითხრა სამი კაცი ზედა 4 ნახე და მე ეს ხალისი დავგარგე. ესენი დღესაც არიან პოლიტიკაში. კი, არიან ზოგიერთები და თავგამოდებულებიც არიან ზვიადის ერთგულებაზე და სერიოზულად? აქეთ ბრალდებებზე. იცი, ვინც ყველას თავგამოდებულია, ძალიან დიდ ეჭვებს იწევს ხოლმე ეს ჩემი გამოცდილება ჩემს დღეს. ხო, ეს რაღაცა ფროიდისტული მომენტია როგორც ადამიანი. ფროიდისტული ხო რა გინდა უზნაძის ცენტური იყოს ხო? ამას თავის ახსნა აქვს ხო? ის ანდავალებით ან გამოსასყიდად თავის დანაშაულის თავს გამოიდებს ხოლმე რა. და მე მეორე არგუმენტი ისა ბრალდება იქით უნდა იყოს. ეს არის მათი იერარი ოდიდან, ჯერ კიდე 20-იანი წლებიდან, ბოლშევიკების დროიდან, აი გამბავი ეგრეა. დიახ, ბატონო კაკო, მაპატიეთ. სიტყვა მოიტანა. მკითხავთ და არ გაბრაზდეთ. ბატონო უნდა გაბრაზდეთ. დაახლოებით ანალოგიურ ბრალდებას თქვენს გიყენებდნენ. მე მომისმენია, რომ ეს თავლიჩი მუშაობდა, ეს იყო ჩენზორი. არა, ცნობილია სადაც მუშაობდა თავლიჩი, როგორ მიმუშაო. და რა პრობლემაა, რომ გადაისინჯოს, ხო სად მუშაობდი და მუშაობდი თარგმნილად საკიფონში, ამ პერიოდში შეიძლება ითქვას და თავლით ვიყო ერთი კაცი იჯდა კუთხეში. ნუ ცენზურა ასაც ქვია და ხა სხვა არგუმენტი რო არ ქონდათ ცხონებულმა მის დაიწყო ეს კამპანია იმას ვიცი ნუ მე ვიზიარებ კი არა მივდევ პავლე მოციქულის ნათქვამს რო თქვენ შორს ნუიძიებთ უფალი მიაგებს ყველას მისაგებელს და სულა დაასრულა სიცოცხლე სამწუხაროდ ვის გულს ხო ვინც მაგას ავრცელებდა არა უშავს ეს სხვა დროს ესეთი რამეები უნდა დაიწეროს ხოლმე და დაახლდეს შესაბამისი დოკუმენტაცია ზოგრამეზე არის ეს თორე რა პრობლემაა და გამსახურდია მიცოდა ვინ ვინ იყო და თქვენ წარმოვიდგინეთ გადატრიალების მერე 2 წელი იცოცხლა. რომ ნახოთ გაზეთი, სადაც გვერდით რაღაც საძაგლობები წერია ჩემზე, მათ შორის ეგამბავიც და მე ერთ უშიშროების გენერალს ვკითხე, საიდან შეიძლება და ეს გაჩენილიყო მეთქი და ეგო თვალთვალის ობიექტსაც ერქვაო. ანუ ობიექტსა, ვანოს კი არ და აი ვანო წავიდა, მოვიდა, კი არ დაწერდნენ. დიახ. Ну, а რაღაცა შეგარ მე დიდი რო ვიყავი, მე თვითონ ვიღაცას იმოჟებზნობა იყო და ეს მალის შეროკულის ხმო. ხო, ის ჩაწერდნენ რომ აი თქვათ გრაფი, ხო, დაგარქმევდნენ. ხო, თქვენზე მალიში დაწერდნენ. ხო, ну დიდი რო ვიყავი, რა. ეს თუ არ მეშლება საქართველოს სამრეკლოში დაიწერა. არა, დაიწერეთ და აღდგომაში. თუ აღდგომა, ხო, ეს ორი ზვიადისტური გაზეთი იყო, ერთი მეცხრე. მე თვითონ დაგაინტერესებს, საინტერესო ის არის მაგაზეთში, რომ ერთ ეს მეუღლის სტატია არის, ну აბსოლუტურად რასთან დაკავშირებით რა არის. საოცრება შეიძლება ერთი სიმართლე შეიძლება და გვერდით არის ზვიადის წერილი ჩემზე. ერთგული, თავგადადებული, ჭკვიანი, ამბავი ხარში მეძგა. ხო და აღონ ეხლა აპირებსო შევარდნაძის არჩევნებში მონაწილეობას. და მართლაც ვაპირებს შევარდნაძეს კი არა არჩევნებში. 85. ხო, მე გამოსავალი 92-ში, 12-ში. სხვას ვერ ხედავდი და მანამდე ზვიადსაც რიგარეშე არჩევნების შეფთავაზე ჩაგვეტარებინა და მან კი გაიზია რომ მან გადაათქმევინეს. აა ბატონო კაკო. ამიტომ პრობლემა არის ზვიადი ვინმეს წარმოუდგენია რომ ამ ქობულეთში წასვლა ან რამე მაგდაგვარი თუნდაც იოტისოდენა ყოფილიყო და ორი წლის მანძილზე ზვიადს ეს ცოცხალ ზვიადს არ ეთქვა სადღაც. როდის გაგაგზავნათ? და პირიქით ქებით მოვეხსენიათ. როდის გაგახსოვთ აი რიცხვითვე როდესაც ნოემბერი. ნოემბერი. ამ დროს სიტუაცია უკვე დაძაბულია, თქვათ 2 სექტემბრის დარბევა მომხდარია, ეგეთეს. ხო, ცოტა, მე ხო, მაგრამ პირველი გასროლა უკვე მომხდარია, როდესაც ჩაცხრილეს იარაღი დაარბიეს ედპ-ის მიტინგი კინოსახლთან. ეგ იყო ადრეკა.
Ხო, არა, სექტემბერში იყო, 2 სექტემბერს. სექტემბერში 16, არა, ის კინოსახლი იყო, მე ამბავი იყო 16 სექტემბერს ჩვენ გამოვაქვეყნეთ განცხადება რიგარეში არჩევნების თავობაზე. მე ოქტომბერში იყო და 5000 კაციანი 4000-ზე ჩავედი მარტო იმ მიტინგთან. რა ჩემი მეგობარი მახლოს ფოტოზე ჩანს და ველაპარაკე იმათ რა. პრობლემა მე ეგეთ რამეების შიში არ მქონდა, არ მქონდა საერთოდ არასოდეს. ეს ვისაც ეშინოდა, ის იქცეოდა ცუდად ძალიან. ანუ რისი კითხვა მინდა და იცით, თუ აი სადღაც ნოემბერში გიშვებთ გამსახურდია ქობულეთში რომ დაისვენოთ. ისი დაჟინებული მოთხოვნა. აქ უკვე ხო არის რაღაცა იგრძნობა, ხო? ოპოზიცია გააქტიურებულია, თქვათ, გეკაჩეპეს პუჩი მოსკოვში მომხდარია. არა, ეს უდინარობა, მაგ პერიოდში ჩამცხრელია. არა, არა. შეიძლება ვიზუალურად, გარეგნულად მოჩვენებით სიმშვიდე არის, მაგრამ ყველა ხო ხდებოდა, რომ რაღაცა ცუდად მიდიოდა. ანუ ხარ გაგარიდათ მეთქი სიტუაციას, ამის კითხვა მიდოდა ზუსტად. ხო, აქეთკენ მიდიოდი. რაღაცი ხარ, ხო? მადლობა. მაგრამ ეს ჩემი მოსაზრებაა, ხო? მე ამას ვერ დავამტკიცებ, თუმცა ჩემი მეგობარი არის ერთ-ერთი ზვიადი თაყვანისმცემელი და ჩემი მეგობარი, რომელსაც არასოდეს შეფარვია, ჯვინდრიმან დანამდვილებით იცის. ჩემი დამოკიდებულება გამსახურდია სადმე და მთელი ცხოვრება მექნება ეს პატივისცემა მის მიმართ. სახელებს მაინც არავისას არ ამბობ. ნუ თემურ ფიჩხაია, შეიძლება ცნობილი ის გახლავთ. კი, ცნობილია, კი ბატონო. ბიზნესმენიც არის, წიგნებს და შესანიშნავს და თბილისის ცნობილი კაცია თემური. და ბავშვობიდან ვიცნობთ ერთმანეთს და თავგადადებული ჩემზე უფრო ზვიადი თუ შეიძლება ასე ითქვას. ხო და მან მიხაილ თავითვე რა, ნუ გაგარიდა რა. იმიტომ რომ მე დაურეკა მე ეს 22-ში სროლა რომ დაიწყო. დიახ. მანამდე მირეკავდა ვაპარაკობდით ხოლმე რომ აი კრავჩუკმა უკრაინამ გცნო ამბავი და ტელეფონით ჰქონდა კონტაქტი და როგორ ხარ და მე ვეუბნებოდი რომ ქობულეთი არის უებარი ზამალი ამის გულთან დაკავშირებული ხო. ну айс пичунари зва ეს მობილი რა სვათაშორის ვერ ვიყენებთ იმის მერე სულ ამბობ ამას რომ ზამთრის კურორტად ხო ინგლისში მოხვდი და ბლეკპული მაგალითად ყოფილა აი მოხუცები ბავშვები ვისაც გულის პრობლემები აქვს ზამთარში მოხვდი და საოცარი სურათი რა მთელი ქალაქი გავსებულია ვისაც ეს პრობლემა აქვს იმიტომ რომ დადებითი კლიმატია მათთვის ხო და მე დაურეკე და როგორ ხარ და არა არაფერი მე 22-ში არა მანამდე მე მირეკავდა ხომ იქ სამი კვირა მომიწია და აღარ მინდოდა უკვე სიმართლე გითხრა რა და წამოსულიყავი თუ აღარ გინდოდა არა არა ის მე გუთხარი ხო არა იყავია სწორედ მაგან დამაეჭვა რა იყავი ბოლომდე და მე მოლაპარაკებას ვაწარმოებდი თბილისის ზღვაზე კიტოვანთან და სიგუასთან, უფრო კიტოვანთან სიმართლე. ქობულეთი და? არა, არა, აქ სანამ ვიყავი. ანუ კეგაჩეპეს მე რო გავიდა კიტოვანი თბილისის ზღვაზე. ნუ ზვიადის დავალებით ხადია და ვაწარმოებდი რაღაცამდე თითქოს მივდიოდით, მე რაღაცა უხილავი ძალა ამას ამოაყირავებდა ხოლმე. მე ვარ დარწმუნებული რომ ორივე ბანაკში იყო ხალხი, ვისაც აუცილებლად ჭირდებოდა შეტაკება. მოი დაქვე ჩაგეკითხე. და როცა მიშვებდა ეგ უთხარი რომ იმათან ვინ განაგძობს მეთქი, იმიტომ რომ ხო პირველ სკოლელები ვიყავ ზვიადი კიდოვანი, მე მეთქი მათზე უმცროსი ვიყავ, მაგრამ და ურთიერთობაც ახლა ისეთი მქონდა. ხო და იმათან რა ვქნათ მეთქი და არაუშავს არის ხალხიო. და ვინ გააგძელა? აღარ არ ვიცი მართლა კითხა და ვერ გააგძელა კარგად. თუ გააგძელა გძელდებოდა მე კონტაქტი რამდენთან მე ვიცი და მითხარ ხოლმე სიტუაცია ჩაცხრდა სანამ ესეთი ვითარებაა და ეს მოლაპარაკება მიდისო შენ თვითონ აღიდგენდო მე რომ დამიდეკა იმ კრავჩუკ უკრაინამ გცნო ხო და ძალიან კარგი ამეხარდა მე და ვიზიტი იგეგმებოდა მისი უკრაინაში ან კრავჩუკის აქა და როგორ ხარ მე მორჩა მე ვთქარი არაფერ შემიძლია ვაპირებდი მეთქი ისეს არა ჩემი იმის გარეშე ვარ წამოხვიდა ან ეს ბოლო საუბარი იყო 22 არა ბოლო საუბარი იყო 22-ში ასლან აბაშიძის კაბინეტიდან იმიტომ ჩავედი ბათუმში ეს ამბავი ხდებოდა კონტაქტზე ვერ გავდიოდი უკვე იქ სამთავრობო აღარ არ იყო სადმე ისეთ ჩვეულებრივი ოფიციალურად სამთავრობო იმით ვიყავი რა ჩავედი ასლან აბაშიძესთან იქიდან ველაპარაკე 22-ში ესეთი რა ხდება მე ესეთი ამბავია ხალხს ხო თავი ნუ ის ხალხი იღუპება უმეთქრა და კარგი წამოვამეთქი არა უმეთქრა რას ფიქრობო ესენგეს თაობაზეო ესეთ რამეს მთავაზობენო რომ ესენგეში შესვლა ამას მოხსნის ამ პრობლემას ისინი მაინც იმათგან იმართებიან და გააჩერებენ ისინი ანუ ოპოზიციას გულისხმობდა ხო მე ახო ვერ დავამალა მე არ მითქვამს რომ მიდი შედი ეს ახო მაგათაც შეიძლება სხვანაირად მეფიქრა ხო მაგრამ
თქვენ ისიც მეთქი ჩემი პოზიცია, რომ წინააღმდეგი ვარ, მაგრამ მე ხო აქედან არ ვიცი რა ვითარება, იქნებ რა არის, იქნებ რა სამე ხო ტელეფონითაც არ მინდოდა ყველაფერი. აი ხო ჩამოვალ მეთქი, ნუ რა დამჭირდებოდა, ხო? და იქ დავიოცა დავილაპარაკებთ ასე ერთი ღზე, მაშინ გადავწყვიტოთ მეთქი. ამას ელაპარაკებით აბაშიძის კაბინეტიდან აბაშიძის ესწრება ამას. ესწრებოდა, დიახ. 22-ში და ჯერ არ არის ტყვია, უკვე გასრულილი. დილით გასრულავ, იმით ჩავედა დავილაპარაკეთ. ხო და არეო, მერეო. ესე იყავი, იმით რომ გამახსენა აგ პუჩი რო იყო გეკაჩებს. დიახ. შვედი იყო ყაზბეგში ჩამოვიდა და ნუ მე ერთად ღამე ერთად გავათიანდ ველოდებოდი ჩემი ბიჭები იყვნენ იქ უზენაეში რა ყველანი მზად ვიყავით რომ დაგესმებოდნენ იმიტომ რომ მოგვადგა ზაკოს ისახელმძღვანელობა და მოსკოვიდან გენერალი და პირდაპირ მუქარა იყო და ზვიად მე თქვა ნუ ხალხს ნუ გამოვიყოთ ხალხიდან ჩვენ შევეგებოთ თუ მანდა მაინც მე ვთხოვდი რომ თქვენ იქნებ სადმე სხვაგანი იყოთ და ჩვენ შევეგებებით კაცო და მე თქვენ მოგვიხსენიებთ მეთქი და საერთოდ ამერიკაში წესია ნებისმიერ საფრთხის პირობებში პრეზიდენტს კი ბატონო ყოფენ მათ ვიცე-პრეზიდენტს და პრეზიდენტს და რადგან სამთვიანი მოვალე თვენახევრიანი მოვალეობა მე ქცე უცხაშეს თავაზობ პრეზიდენტობა რომ შემოვიდე იქნებ ვიცე-პრეზიდენტობაც შეიძლება იქ თავაზობდა დიახ და მე ვთქვი ბატონო პატარა ქვეყანა გაეცინება ვიღაცას რომ ახლა ჩვენ ვიცე-პრეზიდენტები ყავდეს ერთი და მეორეც ერთი მე ვთქარი ხო მე ხო ვიცი თქვენ როგორც ჩემთან დაკავშირები და ესე ვიღაცა დაგარწმუნებს ერთხელ რომ მე ველოდები თქვენს სიკვდილს. ხო, იმიტომ რომ ვიცე-პრეზიდენტი ავტომატურად პრეზიდენტი ხდება. პარლამენტის თავმჯდომარე უბრალოდ თვენახევარი მოვლეობას ასრულებს. ანუ გამსახურდია მიცოდა კი არა, აი ეს ღიად ელაპარაკებით გამსახურდიას რომ ვიღაცეები თქვენს წინააღმდეგ მასთან მუშაობენ. არა, რა პრობლემა იყო? ჩემს თვითონაც ანასტურებს. ჩემს შორის არავითარი პრობლემა არ იყო რა. რამე ერთადერთხელ იყო რაღაცა, უბრალოდ თავიდან თხოვე რა. ჩვენ შორის ნუ იქნება თქვენ თხოვთ რა მე დავდგები თავჯდომარე სულ არ ფიქრობდი ამ ამბავს ნუ ის თვლიდა რომ მე უფრო ისეთი ვიყავი თქვა გარეთ საურთიერთოდ მოსკოვში მე დავდივედი თვითონ არა შიგნით კიდე ოპოზიციასთან კიდე გვალმაგიდაშიც იყო რაღაც პრობლემები ხო და აი ეს რაღაცა შუავის ვიქნებოდი ბალიშ იმისთვისავით ხო ამასთან ყველა საწყობდა ჩვენებსაც ამ ჩვენებიც თვლიდნენ გვალმაგიდაშიო ხო თუმცა იმ დროისთვის თქვენ საზოგადოებისთვის მე უცნობი ადამიანი ხარით მამათვის ვიყავდი და ზვიადის და მუხრანის და ნოდარ წულეისკის გარდაბინი ყო როცნობი დიახ ბატონო კაკო მოდი კითხვებს დავსვავთ ხო დავსვავთ ხავით როგორც რომაელები იყვნენ ჰომო ნოუს ახალი კაცი. დიახ, მოსკოვი ახსენეთ, დავდიოდიო. ხო და მაშინ გამახსენე მეთქი ბარემ დავასრულე. გასულესო ეს პუჩის დროსო. შე რომ მითხარიო, ცალცალკე უნდა ვიყოთო და იმაზე უარესი ხდებაო. ხო და გადაივლის და დავსხდებით რა. ასე იყო. მოსკოვი ახსენეთ ბატონო კაკო და ეს აუცილებლად უნდა თქვა. თქვენი ყავით პირველი ქართველი პოლიტიკოსი, რომელიც მოსკოვში ჩავიდა და პირველმა გამოიყენა მიმართვის დროს ქალბატონებოდა ბატონებოდა არ თქვა ამხანაგებო. ეს არ ვიცი საზოგადოებას ახსოვს თუ არა, მაგრამ ხო არა, ეს ფართო საზოგადოებას გულისხმობ, ეს იმ დროს ძალიან კარგი ჟესტი იყო, იმიტომ რომ თქვენ ამხანაგებოდი არ მიმართეთ. მაგრამ აი რამდენიმე კითხვა გამიჩნდა. იყო პრინციპული ჟესტი. ხო, რა თქმა უნდა. ესაც მე ზღებოდა ეგ სიტყვა, ჩემს სიცოცხლეში არ მიხმარია. ღვთის წყალობით. ეს არის თმაში თქვენ კარგი სიტყვა გქონდათ მოსკოვში და კარგი გამოსვლა. იმიტომ მქონდა რომ ზვიადი იყო მთელი ჩემი ქვეყანა ჩემს დარწმუნებული ვიყავ რასაც ვამბობ. შენც უკან 5 მილიონი კაცი რო დგას, შენც უცხოანაირი ხარ. რატოა იმის შემდგომი ჩვენი პოლიტიკოსები არცერთ მსგავსი არაფერი არ გაუბედი არსად. მათ უკან არასოდეს არ იდგა ერთიანი ქართველობა. ხო, თუმცა საბოლოოდ ისე მოხდა რომ იმ ხელისუფლებასაც მთელიერი თუ არა, ერის რაღაც ნაწილი დაუპირისპირდა. 10%. ამაზეც კითხავთ, მაგრამ რამდენიმე კითხვა გამიშა თქვენი მონაყოლიდან და აუცილებლად კითხოთ. ყველაფერი დაიწყო გეკაჩეპეს პუჩის შემდეგ, როდესაც გამსახურდიას ხვდებიან რუსი გენერლები და ისინი თხოვენ, რომ გააუქმოს ეროვნული გვარდია. არა, არა, სისულელები ვინ გითხრა ესა? ყოველ შემთხვევაში ეს შემდეგ არ ყო ჯერ გეკაჩეპეს დროს არავინ არ პირდაპირ იყო გეკაჩეპეს განცხადებაში და გამოქვეყნებული კაცო რა პრობლემა არა ამის შემდეგ აუქმებს ეროვნულ გვარდიას ის ქიტოვანი გადის არა ბატონო არა რკონში იყვნენ გასულები უკვე იყვნენ გასულები მაგაზეთი წაიკითხონ ან ამბავი კი იკითხონ გასაოცარი ხათა შორის ისტორიის წყაროებში ეს წერია სამდე ნუ ეს წყაროები იმიტომაც აგვა კარგად საქმე ეგეთი რამეები რო წერია მე კი ვიცი ვინ წერს და როგორ წერს ეს ჩემი მეგონილი არ არის მეთანხმებით რომ ეს ასე არის ვიცი კაცო და იმიტომაც შენზე კარგი მოფასება მომ რა კონში გავიდნენ ისინი. ხო, გვარდია სათნო ჯერ არ იყო ეს დაპირისპირება.
Ну, გავიდა, აბა თუ არ იყო დაპირისპირების, მოუნდა და გავიდა. Ну, დაპირისპირება შენიღბული იყო, მაგრამ ღია რო რამე დაუმორჩილებლობა, ეგეთი არ იყო. მე ჩასულიც ვიყავი რკოში. დია. Да, შევხვდი კიტოვანსაც, ვარდიასაც, იქ რამდენიმე ათასი ახალგაზრდა იყო. Да, ველაპარაკე და იგო პრეზიდენტის ერთგულებაზე ფიცი ამბავი, ეს ფირი არსებობს დღესაც. ჩამოვედი მერე და ვთქარი ზუიაც არ არის ეს ტიპის პრობლემა, რომელიც ახლა ვერ გადავჭრათ. Да, მე შეიძლება გახდეს. Ам дрос хება გეკაჩები, რომელიც ახლა პრინციპში თითქოს მოსალოდნელი, მაგრამ ყველაფერი მოულოდნელად ხდება. ყველაზე მოსალოდნელი, ყველაზე მოულოდნელად ხდება ხო? გეკაჩებს განცხადებაში ეწერა, თუ ვინმეს აინტერესებს, თუ ვითომ ისტორიკოსებს, განცხადება არსებობს, რომ სადაც პრეფექტები და ეროვნული გვარდია შექმნეს განსაკუთრებით, ისინი დაიჯებიან. და ეს იყო მხოლოდ საქართველოს. მხოლოდ საქართველოს. ხო, ნუ ფაქტია, ამას ვამბობდი, მეც კი არა. ამიტომ იძულებული გავხდით, რომ ეროვნული გვარდია, რომელიც ასევე შეიქმნა დეკემბერში 90 წლის, ესე საბუთია, რაც. ეს არის უზენაეს საბჭოს დადგენილება, შინაგანი ჯარი, ეროვნული გვარდია. ამ სახელწოდებით შეიქმნა ეს და რუსეთში აღარ უშვებდით საბჭოებში გაწვეულ ახალგაზრდობას და ვიწვევდით აქ გვარდიაში, ანუ საფუძველს უყრიდით არმიას. ასე შეიქმნა, ანუ შინაგანი ჯარი, ეროვნული გვარდია. გავიმეორეთ ეს დადგენილება, რომ ის ექვემდებარება შინაგანს, ანუ უკანონო ფორმირებები ეკეთება. და ერთი ვერტფრინავი უნდოდა, რომ დაიწყოს პირველებთან გაცხადდა დილით. და ჩვენ ზუსტად ყოვით, კი მეგონა რომ დამარცხდებოდა გეკაჩები, მაგრამ მოვლენთა განვითარებას ასე ზუსტად ვერ გამოიცნობდით. ამიტომ იძულებული გავხდით, რომ იმავე დღეს მივიღეთ დადგენილება, იმავე დღეს არა, რომ გავიმეორეთ ეს, რომ ეს შედის შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაში, ანუ კანონიერი სტრუქტურა. რომ ეს აგვეცილებინა, ეს ბრალდება მაინც, თორე გადაუფრენ და ერთი კრაკადილს რო ეძახიან. ვერტფრინავი გაუშვებდა 4 რაკეტას და იქ ვიწრო ხეობა, სადაც ისინი იყო. იქ ცოცხალი ვერ გამოვიდა და ადამიანი. ეგ არის და ეგ და წერია ეს ყველაფერი. დიახ, ბატონ კაკო, თუ ინოს აინტერესებს. ასე მუშაობენ წყაროებზე და ეს უახლოესი შენ წარმოვიდნე იგივე ხალხი როგორი მუშაობს 800 წინასწარ. ხო, რა თქმა უნდა, გეთახმებით, საქართველოს ისტორიაში ბევრი ლაფსუსია და ხო, ახლა და სათ. და მაგალითად მე და მახსოვს ცხონებული ჩუბჩიკა ბევრს წერდით. ვიცი ხო, ისი მისი პოზიცია. არა, სუბაზე ხოლმე. თავიდან არ დასაწერ. დიახ, მაგრამ კიტოვანი ერთ-ერთი საინტერესო ფიგურა 90-იანი წლების მოვლენებში. აბსოლუტურად უცნობი მხატვარი იმ დროისთვის და მერეც. როგორ ხდება თქვენი, როგორ ხდება თქვენი გუნდის წევრი? ზვიადის პარალელური კლასელი იყო და ეს მოძრაობა რო დაიწყო, თქვენ გიზი დაცვაში იყო, ზვიად იარაღით იცავდა ხოლმე ზვიადს. იმ სიაში წეღან თქვენ რო თქვით, იყო თუ არა აგენტების სიაში? არისო. არ ყოფილა? არა, შემიძლია ვთქვა. ანუ როგორ გადაიბირა? სხვა შეიძლება როგორ გითხო ზვიადმა მითხრა ეგ. რომ აჩვენა ეს აფხულში მოვიდა ეს ამბავი. ხო და გარკვეული ჯგუფის ხალხი იყო, რაზეც ზვიადი ადრევე ეჭობდა, რომ ისინი ჩანერგილები იყვნენ, ადრევე გვითხრა გულმაგიდაზე. ეს ესენი მეეჭვებაო, მაგრამ ნუ ჩვენ მაინც აი როგორ ჩენაო, ცოტა ისე ირონი უყურებდით, რომ ყველას ამას ეძახის, ხო? დიახ. და აღმოჩნდა დაახლოებით ისინი და როგორ გამოიცანით მეთქი და მუნჯისენა დედამიწის ვიცოდა ხოლმე ეგეთი თქმა. ვიციო ეგენიო რა, მაგათ მეთან ვის საქმეობის განა მქონიაო. ისინი აღმოჩნდა, აი ნახეო როგორ ნიშანს საინტერესოა ზუსტად რასაც შეიძლება ვფრო. ესენი არ არიან. აი ოპოზიციონერები. არ ჯაბა არისო? არა, არა. არა, ანუ საერთოდ აქ ჩვენზე იყო ლაპარაკი, ჩვენ უზენაეს საბჭოზე. უზენაეს საბჭოზე სტრუქტურაზე. ამიტომ იქ იქაურო პოზიციაზე. და ჯაბა როგორ მოხდა? ჯაბა ჩვენთან არ მოხდა რა არანაირად. არა, ხო ქონა რაღაც, მე კი ქონა დაპირისპირება ეროვნული კონგრესი. თავიდან არ, მაგრამ თავიდან მედიდათ არ ეხატებოდათ ერთმანეთს. ჯაბა რა ეროვნული მოძრაობა დაიწყო. მე ფიქრობ ის გულწრფელად რაღაც პატრიოტობდა, მაგრამ გარკვეულმა ხალხმა გამოიყენა იმისთვის, რომ მოსალოდნელი თქვა ჩვენი ამ ზვიადის აღზევების პირობებში რაღაცა გამოწონასწორებელი ყოფილიყო. თუ ვინმე საინტერესებს მეთქი ისევ არჩევნებამდე 28 ოქტომბრის არჩევნებამდე თქვენ ახევით ადრე ნახოს გაზეთი კომუნისტი საქართველოს რესპუბლიკა იყო უკვე, სადაც არა, ჯერ კომუნისტი იყო 28 ოქტომბრი. საქართველოს ოფიციალურად ტარდება რეგისტრაციაში მხედრიონი. დიახ. არის საინტერესო სახელმწიფო. ეს ცნობილია, რომ გელაძემ შექმნა. ხო, გელაძემ შექმნა, რომელიც ფაშოს მართლა საინტერესო კაცი იყო ძალიან.
გელაძე თუ ჩაბაიოსელი? ორივე. ორივე, კაცო, ასე ეს არ იყო მარტივი ხალხი. არავინ. ეს მოქმედების ადამიანები იყო, გადაწყვეტილებების ადამიანები, მათი მიმდინარეობა, მათი მისწრაფებები შეიძლება ყოფილიყო მიუღებელი, მათი მოქმედება მიუღებელი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანები არაფერს წარმოადგენდნენ. ბატონ კაკო, ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ მე მინდა მოვასწრო რამდენიმე კითხვის დასმა მანამდე. და ერთ-ერთი თემა, რომელიც აი იმ დროინდელ მოვლენებს ეხება, ეს არის ზუსტად გამსახურდიას, ანუ თქვენი ხელისუფლების, ეროვნული ხელისუფლების და პატრიარქის ურთიერთობა. მოდით პირდაპირ კითხავთ და ძალიან გთხოვთ, გულწრფელად მიპასუხოთ და დიპლომატიის გარეშე. იმ დროს თქვენ ყველაზე კარგად იცით კულუარები და სხვათა შორის ერთადერთი ხართ, ვინც აქტიურ პოლიტიკაში დარჩა დღემდე. იმ დროინდელი მოვლენებიდან და გარდა ამისა 90-იანი წლების მოვლენების შემდეგ თითქმის ყველა პოლიტიკურ მოვლენაში მიიღეთ მონაწილეობა, ეს ყობარდების რევოლუცია და დღესაც მონაწილეობთ და ყოველთვის იმ დროს ჩდებით ხოლმე, აქტიურდებით პოლიტიკაში, როცა რამე ცვლილება უნდა მოხდეს. ამიტომ კითხავთ და გულწრფელად მითხარით დიპლომატის გარეშე. მაშინ პატრიარქს და საპატრიარქოს რომ დაეკავებინა ეროვნული ხელისუფლების პოზიცია, დაიწყებოდა თუ არა სამოქალაქო ომი? ანუ განუდგა თუ არა პატრიარქის უდ გამსახურდიას? ვერ უთხრა, განუდგა და პოზიცია არ წყვეტდა. პატრიარქი 9 აპრილს მოვიდა და არ გავედით, ხო, მაგას მოგვიწოდა. მისი ავტორიტეტი და მისდამისი ყვარული დიდი იყო, თანდათანობით მატულობდა. იმ დროს ჯერ ასეთი გადამწყვეტი კიდე მაინც არ იყო. მისი ფაქტორი. აი რა სახით ჩარეული იყო თქვათ და ეს ისეთი მანქანა იყო აგორებული და არამარტო ჩვენთან. ამას უკვე აღარ წყვეტდნენ საქართველოში. ვინც ეს ამბავი წამოიწყო და განახორციელა, ისინი საქართველოში აი ეს გადაწყვეტლებები არ მიიღეს. ვინ წამოიწყო საქართველოში? არა, უშუალოდ ვინც ისროლა, ვინც ამბავი ხო გასოს პირველ შროლაზე რო იყო კამათი. დიახ. ხო და ყველა მის ისრო გრუმისროლა. დიახ. ხო, გრუმ დაჭრა რომან გვენცაძე. რუსეთის გრუ главное разведывательное управление КГБ-ს კი არა, სამხედრო დაზვერვა. იმათ ესროლეს, იმათ მას ნაიპერო და იგივე ნაიპერები აი ამ დაპირისპირების დროს ერთმანეთს აბრალებდა ორივე მხარე. მე დავინტერესდი ამით, იმიტომ რომ ამდენი ახლა სნაიპერი ანიმათან ჩვენებს საიდან უნდა ყოლოდოთ. და ორივე მხარეს და რუს სნაიპერები ესროდნენ ორივე მხარეს. ორივე მხარეს მართლა ამარაგებდა იარაღი? დიახ, რა თქმა უნდა. და რატო იღებდა? ეს უშუალოდ ზაკუა. და რატო იღებდა ეროვნული ხელისუფლება რუსეთისგან იარაღს? მე ხულიო შეცდომა იყო, მაგრამ ამაზე თუ გილაპარაკიათ ზედ გამსახურდეს? არა, მე აღარ მომწევია ლაპარაკი, იმიტომ რომ ეგ უკვე მე დატრიალდა ეგ ამბები. მაგრამ თულიო შეცდომა. თქვენ ექვსში გადადეკით 2012 წლის 6 იანვარს, მაგრამ 6 იანვარს მე გავაკეთე განცხადება, არა, მე გავაკეთე განცხადება, რომ მონაწილეობ საპარლამენტო არჩევნებში და ამიტომ თავი. არა, არა. ჯერ ზუსტად გამსახურდია ხო 6-ში მიდი საქართველოს. თქვენ 6-ში ტოვებთ უზენაეს საბჭოს? არა, არა, კაცო, მე ვიყავი ჯერ კობული, გადავედი იქიდან ზუგდიდში, ამუბედურებაში, მე ავედი ჭიათურაში. რატო არ გაყენებს ზუსტად გამსახურდიას? ცალცალკე უნდა ყოფილიყო ერთი და მეორეც ერთი, მე არ ვთვლიდი სწორად იმას, რაც ხდებოდა და ზუსტად გავლენას ვეღარ ვახდა. და აი ესენი ტიჭინებენ, ესე მის დაყופה გამსახურდია. იგივე ჩამოსვლა მე რომ მოუწოდეს, ჩამოდიო. ვინ მოუწოდა? ვინც მოუწოდა? გამახსენეთ არ. არ უნდა უზენაეს მას საბჭომ და მე კაცი მარტო თხეში. და მე ვუთვლიდი არ ჩამოხვიდა მეთქე რა. ვუთვლიდი საერთოდ ხელი მიმიწვდებოდა რა. ჯერ ერთი ვუთვლიდი იმას, რომ გურამაფსნაძე ჩამოყვა, მაშინ ახდა ზუგდიდში, ხო? და ეს გურამაფსნაძე შემდეგ იყო სააკაშვილის ხელისუფლებაში. ანუ სადი იყო მერე და როგორი იყო ეგენი სამწუხაროდ არ მინდა. ისაკებ დეტალებში შეხედა. ხო, მაგრამ არ მინდა გულები დაუხეთქო კიდე მაჩვილებს და მათ იმ ხალხი არავინ არ იცის სამწუხაროდ კიდე და იქნებ საბედნიეროთ ეგ ამბები როგორი იყო. არ უნდა ჩამოსულიყო კაცო. ჯერ ერთი გროზნოშიც არ უნდა გაჩერებულიყო მე რომ მკითხო. ამასადმე წასულა. ევროპაში ეს ეპატიჟებოდა ლეპენი, მაგალითად ჰელსინკიში, სადაც ბრძანდება გუგუშვილი დღემდე და იქნებ ფეხი არ გამოუდგამს. და ზვიადი იქ როზონაც კი გავიდა ვენაში, იყო ლიტვაში, ხო? ხო, ორი ვიზიტი ჰქონდა. და მე უთვლიდი რომ ევროპაში რატო არ ჩახვედით გროზნოში და არ ნახეთ? ვიდა? გამსახურდი. და რა აზრი ჰქონდა? როგორ თქვია, თქვენი თანამებრძოლი იყო, თანამებრძოლი. მე ვიყავი მის თანამებრძოლი. თქვენი ყავი. ის იყო ლიდერი. კი და ლიდერი არ უნდა გენა. არა, აზე, ის იყო ამ გზაზე შემდგარი. ბატონო კაკო, მე ჩვენი მანამდე მქონდა ნალაპარაკები ამაზე.
მეუბნებოდი ან მივდივართ კომპრომისზე. Компромиссы რაში გამოიხატებოდა? ჟიგარეში საპარლამენტო არჩევნები ტელევიზიის საათის გამოყოფა ოპოზიციისთვის რა პრობლემა იყო, რომ კაც ქონდა რეიტინგი 60%-იანი. სამხედრო გადაწყვეტილება მაგითო მოხდა. თორე რო ყოფილიყო ხო ნულოვან რეიტინგზე, როგორც შევარნათ, იმასაც კი 25 ქონდა. ხო? მე მესმის, გადაწყვეტილება იმ არავინ არ ეთხოვდა არჩევნებს, თუ და კიდევ ხარ ოპოზიციიდან. ეს ახლა ეთხოვა. დიახ, პირველად. ხო, თორე არავინ არ ეთხოვდა, იმიტომ რომ მოეთხოვათ რა, ისე მოიგებდა. ა, ბატონ კაკო, რეკლამა. ამიტომ ამაზე ვაპარაკობდით, ამ მივდივართ კომპრომისზე. და არ დაგთანხმდათ, თუ დაგთანხმდათ? მან სამწუხაროდ აღარ წვით, ან იხორციელდება რასაც გეუბნებით, რომ ვიჭერთ, ხრიტავთ, რა ვიცი, ჯანდაბას შვებით. მიიცით ისი მომხრეც ვარ, გეუბნები, მაგრამ ან ერთი ვქნათ, ან მეორე რა. აი ვერ შუაში გაეჭხილა. ბატონ კაკო, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, იმიტომ რომ გადავაცილეთ სარეკლამო დროს, დროზე გასვლას, მაგრამ ამ კითხვას დავსვა და ამ კითხვაზე მიპასუხეთ. შეგანარჩუნე, თორე მე გავჭირდება. რეკლამის შემდეგ, არა, თქვენ საერთერესო მოსაუბრე ხართ და იმასაც კი ფიქრობთ, რომ იქნებ რეკლამა საერთოდ არ გამომეცხადებინა, მაგრამ ну кано წესებს უნდა მივყვეთ, ხო? კითხვას დავსვა და ამ კითხვაზე რეკლამის მერე მიპასუხეთ. ბატონ კაკო, თქვენ ხართ ეგრეთ წოდებული ზვიადის ფავრობიდან და გარემოციდან პრაქტიკულად ხელისუფლებიდან, კი ბატონ, მოდით მე ასე ვიტყვიდა, თქვენ როგორც გინდათ ისე ქართული ხალხის თავრობას ეძახის ხელისუფლებას, კი ბატონ. ის ადამიანი, რომელსაც მიხოდი იმისა, რომ არ დაუტოვებია საქართველო ზვიად გამსახურდა საქართველოს წასვლის მერე, სამხედრო საბჭო შევარდნაის ხელისუფლება არ ერჩოდა. არ დაუჭე ერთამ, არ მიპასუხოთ რეკლამის მერე, მიპასუხოთ კითხვას დაგისვამთ. არ ერჩოდა არც ვთქვათ რეპრესიები განხორციელებულა თქვენზე. და აქვე კითხა, რატომ და აქვე მეორე კითხვასაც დავსვა და რეკლამაზე გავიდეთ. კაკო ასათიანი, რომელიც იყო საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველი პარლამენტის თავმჯდომარე, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. მეორე თავმჯდომარე. მე არ გულისხმობ 18. პირველი, არა, პირველი ზვიადი იყო. ხო, ну ცოტა ხანს იყო და მერე ის აიჩეს პრეზიდენტად. მაინც პირველად, ხო, ქრონოლოგიურად ის გამოდის პირველი, მაგრამ ეს პარლამენტი არც იყო 18-21-ში. გრძნობთ თუ არა მორალურ პასუხისმგებლობას იმაზე, რაც მოხდა 18 წლის წინ საქართველოში, რეკლამა და რეკლამის მერე მიპასუხეთ ამ კითხვაზე. ბატონო.